India is საქართველოს მთავრობას წინასაარჩევნოდ პოლიტიკური ძალებისთვის თანაბარი პირობების შექმნისკენ მოუწოდებს. დღეს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის დელეგაციამ ვრცელი ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც ავტორები წინასაარჩევნო პერიოდს აფასებენ. სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარების ვალდებულება, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების ფაქტების აღკვეთა, ეგრეთ წოდებული მასტერის ვადების გაზრდა, ანუ მისი არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე დაშვება. ეს არის იმ რეკომენდაციების ნაწილი, რომელსაც დელეგაცია საქართველოს მთავრობასა და პარლამენტს აძლევს. India ი ანგარიში მერეთის დაპირისპირებაზე წერს და ფაქტს თავდობრივ ინციდენტად აფასებს. The delegation is concerned about growing political polarization. Delegacia შეშფოთებას გამოთქვამს ქვეყანაში მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და პოლიტიკურ ლიდერებს შორის კონსტრუქციული დიალოგის თითქმის არარსებობის გამო. პოლიტიკური მოწინააღმდეგეების გამ მტრის ხატი შექმნა ჩვეულ პრაქტიკად იქცა. ინფორმაცია პოლიტიკურად მოტივირებული ზეწოლისა და კამპანიის თანხების არასწორი ხარჯვის შესახებ, ასევე ბრალდებების, საჯარო მოხელეების, მოქრთამვის მცდელობისა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შესახებ გრძელდება. დელეგაციის ვიზიტის გორის მუნიციპალიტეტის სოფელ მერეთში განსხვავებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის ძალადობრივი ინციდენტი მოხდა, რასაც უნდა მოხვეს მიუკერძოებელი გამოძიება და დამნაშავეები კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯონ. NDI's delegacia parlamentsa da mtavrobistvis tsarmoadgens shemdeg rekomendatsiebs. Archevnebis samartliana chatarebis valdebuleba. Kheli sheutkhon qvela mkharis tanabar pirobebshi chaqenebasa da saarchevno kanondeblobis tanabar gamoqenebas. უზრუნველყონ კომპანიის დაფინანსების კანონმდებლობის გამჭვირვალე, თანაბარი და კეთილგონიერი გამოყენება. მასტერის კანონმდებლობაში დანერგვა პოზიტიური ნაბიჯია. ასევე უნდა მოხდეს ამ პრინციპის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელების შესაძლებლობის განხილვა.